ხევთვის რომ ჩაქვავთ, ეს წერილი ექიმ ელიზბარ ხეთერებს გადაეცი. თქვენ საქმეში მაზე უკეთ ვერავინ დაგეხმარებათ. შემთხვევით ბატონი ელიზბარი თუ ვერ ნახეთ, გატანთ კიდევ რამდენიმე მისამაც. ყველა ესენი სანდო და გულისხმიერი ადამიანები არიან. მათ მიმართეთ უეჭველად დაგეხმარები. გმადლობთ, ბატონო გიორგი. მე იმ ადგილების რუკაც მოვამზად. კეთილი. აქ თითქმის ყველა ის სოფელი აღნიშნული, სადაც ბევრი კარგი სიმღერა მომისმენია. იმედი მაქვს, ხალხში ჯერ კიდევ ცოცხლობს ეს სიმღერა. ძიებდია წყაროსთან. მან რა დუნიხარ? მომეხმარე. მე ექიმი მინდოდა ელიზბარ ხეთერელი. მე გახლა ვარ. მე ბატონ გიორგისგან ვარ. გიორგი ყანჩაველისაგან. მოგზაურობა. ეს. მაგას მე მოვული. შენ შეგზა.
გამარჯობა. გამარჯობა. იმას სადღა გადაეყარებ? ეს ჩემი მაზლია შალვა ხეთერელი. მე ელიზბარ ხეთერელის მეუღლე გახდავარ. მე ნიკუშა მქვია. მაინც სადღა დაეყარეთ იმას? მოგძანით, სახლში შემოგძანით. საში ალბათ ძალიან დაიღალეთ. ელიზბარი ავატყობს მოულის და მალე გიახლებათ. მანამდე თქვენ შეგიძლიათ წყაროსთან ხელპირი დაიბანოთ და მტვერი ჩამოიშოროთ. დაბრძანე. როგორ გრძანდება ბატონი გიორგი? კარგად არის ბატონი გიორგი. ბევრს მუშაობს. შინიდან არც გადის. მე არ უხსენები ვარ ბატონ გიორგის. უკაცრავად? არა. ბატონ ელიზბართან გამომატანა წერილი. სად გადაეყარეთ ლეკო თათაშელს? ძველი ძველი მეგობრები ხართ თუ ახლა დაძმაკაცდით? მომიტევეთ, მაგრამ არაფერი გამეგებ. მე იმ კაცის სახელიც არ ვიცი. საშივი ყო რაცე. დაბრძანდით? ჩემთან ერთი სათხოვარი ჰქონია ბატონ გიორგის. დიახ. სადო, როგორმე გადაგათქმევინოთ თქვენი განზრახვა? რატომ? ეს ბატონ გიორგისაც უცდია და ეგება ვერ მიმიხვდაო წერს. არ ვიცი, შესაძლოა. წერს, რომ გჩვევიათ უაღრესად დიდი გატაცება. თავდაუზოგავი მისწრაფება. თუ რამე ამოიჭერით გულში. ბატონი გიორგი ამაზრის არის ჩემზე. წერს მეთქი. მადლობელი ვარ ბატონ გიორგის. წერს? დაგარწმუნოთ, ახლა დრო არ არის ასეთი გატაცების. რატომ? საშიში დროა. ბატონმა გიორგიმაც ახსენა რამდენჯერ. ბილის ეს ისე არ ეტყობა. გასცდებით თუ არა, მაშინვე ულმობელ ამბებს გადაერყებით. მე არაფერს გადავყრება. მშვიდობით ჩამოვედი. დაბრუნდები მშვიდობით. თქვენ არს გეცოდინებათ. საუკეთესო ჩამწერი აპარატი წამოვიღე. უწმინდესი ნიუანსიც არ გამოიბარებ. უმოწყალოდ, ნაცემი კაცი თქვენ არ მომაყენეთ კარზე. ეს შემთხვევით. სხვაც შემთხვევით იქნება.
მე არაფერს ვერ შევიკრიბ. თქვენ შეგემთხვევათ. Ну гоняет. Деди рам сабаби იყოს საჭირო. Твоя რომ ჩაგეჭედონ შუბლში. Ну машине. Шиши ამ შემთხვევაში დარწმუნების საშუალება არ არის. მე არ გაშინებთ. Холод кихснет. Не дайцодет. Леяхвис гагма гамогма. Каши барши. სოფელი არ არის სახალხო მდგომარეობის დროს აჯანყებულთათვის დახმარება რომ არ გამეწიოს. მაგრამ დღესაც შინიდან როცა გავდივარ, რაიმისათვის დაჭრილებს ტყუები რომ ამოაცალო არამედ ბავშვებსა და მოხუცებს რომ უნკურნალო. ეზოს გავწდები თუ არა. სათვალეს ვიხსნი. ეს უბრალოდ შიში არა. მომიტევით, მაგრამ ეს უფრო ავადმყოფობას ახკავს. თქვენ ისე დაჟინებით მინერგავთ შის თუ არ შეგებრძოლეთ და მიმორჩილებთ. ეცადეთ თქვენსას. უნდათ რამეში მაინც დამიჯერეთ. მოიხსენეთ ეგ თქვენი შავი ბაფთა. თეთრ საყელოს რომ გიმშვენებთ. მოიხსენით. შეიძლება პანჯერა გავა. ბოლოს და ბოლოს მეტყვით თუ არა? ბატონო. მეტყვით თუ არა? რა დაგაბარათ ჩემთან? საკუთრად ჩემთან გიორგი ყანჩაველმა. საკუთრად თქვენთან. რა უნდა დაიბარები? არაფერი? არაფერი? გამახსენდება ბატონი გიორგი მგონე ასე ბრძანე. დიახ, დიახ. 905 წელში დაარბიეს ხეთერელთა დიდი გვარი. ორიოდე მოცხოვეთში გაასწრო. იმხოლოდ ელიზბარი დაგხვდებაო. იმისი უფროსი ძმას უნდა გადარჩენილიყო. მერე. მაგრამ ის სადღაც აქ. თბილისში უნდა იყოს. ფილშიო ფილშიო და იყოს ეხლა დაიძინეთ ბატონო ნიკუშა დაიძინეთ
ჩემთვის ისაზრებში მოგლულია შალვა ხეთერელი. ადრე ჩემჩნეული მეფის ხელისუფლების წინააღმდეგ გამოსვლებში. საგუშაგოზე ურდანეს გაჩერდიო, არ დაემორჩილა ბრძანებას და მოკლული იქნა. Ზოსრომ გაწდებით. აი ესენი ჩაიცვით. წადით, მშვიდობით იარეთ.
დამწოლისა. დამწოლისა? ჰა, დამწოლისა. მაგრამ ვიდრე სამშვიდობოს გავიდოდეთ, ეგება, ცოდნოდა ვინა. გწანდებით. სახელად ნიკუშა მქვია. ეგუშა არ მომწონს რაღაც. და ჩემდა თავად ნიკოს დაგიძახე. და შენ როგორც ანებოს. კიდა აიგონა და კიდა არა ჩემო კეთილო და მოწყალეო მბრძანებელო. გავიგონე. მაშრასიზა. წინ წყალი უკან პეწყერიო. მეტი რაგსა გაქვს. Dann wie Pano, wie Tatsa, Jesom, Iordaneschi. Lobio da parto arafi. Chuen tvis araferi mogdomebia. Megavigerom kalbaton epemias tamlebi shemolevia. Da mivadeki pirdapir elizbar kheteres. Shadebia shenis mutakebs khelmetki.
გასმიგიტოვებია ის ქალბატონი. ეხლავე დაამზადე წამლები მეთქი. დაამზადა თუ არა, პირდაპირ თქვენსკენ გამოვეჩურე. ამას მოუარ. ანი რატომ ღაშემეშინდა? ჩიში ბატონებს გარჩება დამკარგეთ. დავკარგეთ. ქალბატონო ეფემია, დავკარგეთ. ფაფისგან შეშინებული დოსუბერავდაო. ურცხულად მომეჩვენე, ლეკო თათაშოვ. ურცხულად. მაგრამ შენ გამიგებ. შენ არ გებოდიშები. აი ამ ყმაწვილთან ამაქვს საბოდიშო. მაგრამ ალბათ ეგეც გამიგებს. ისეთი ვალი და კისრებია. მე ქალბატონ მართალს აბრძანებთ. უიშვიათესი ადამიანია. ყველაფერი გაეგება. ყველას მიუხვდება და თანაუგრძნობს. მე თუ ლეკო თათაშელი ვარ, ადამიანის გამოცნობაში არ შევწდები. მე ყოველთვის მჯეროდა რომ თავს დავაღწევდით ამ საბედისწერო გაოგნებას. მჯეროდა და აი ახთა ქალბატონო ფემი, ახთა. რა კიღა ურჩობა გაბედა აშის იარსებს. იარსებებს ვისაც ძალა შესწევს ურჩობისა. წავიდე. დაგვაგვიანდება. ჩემი წინაპრები სამ საუკუნეს წერდნენ ჩვენი ხალხის ისტორიას. სამ ტომად შეედგინათ. დაეკაზმათ ვეფხის ტყავში. სამივე ტომი ცეცხლში ჩაიბუგა. მაგრამ მე მეხსიერებით აღვადგინე ბევრი რამ. ბევრიც გამახსენდება. აქ ყველაფერი იქნება. დღევანდელი დღეც შევა ამ ისტორიაში. ეს იქნება ჭეშმარიტ ისტორია. მე ვიქნები ამ დღის წინამძღოლი. წავით, დაგვაგვიანდება. არ გემშვიდობები.
კონსპირატორი გზით რა გვატარებ? ალბათ სადმე ახლო დარბაშია სუფრა გაშლილი. გაჭები ჩამომავალო, შენ მუდო, შენ ქვის ქვეშ ამოსადებო, კარი გააღე მან დასჯა. აქ არის. ადამიანი არავის არ უნდა აყვეს. უნდა ილაღოს, იმხიარულოს, იაროს თავისი გზით. ის ქვეშ ამტოვებთ? იცის ქვეშაც ნელი გაუსაძლისი. თორემ ცის ქვეშ რა გაგიჭირდება, დამხმარე მაინც გამოგიჩნდება. აქ ვინ გამომიწოდებს ხელს? გამოჩნდება. ეგ ურჯუკი დედაკაცი მაინც გამოჩნდება და გაგიღებს კარსა, მე წავალ თუ არა. არ ამგონია, სწორედ ისე გამოგვისტუმრა, როგორც ბატონმა ელიზბარმა ბრძანა. აქ მე ბრძანებ და არა ბატონი ელიზბარი. აქ მე ვარ მეთქი. და თუ არ გჯერა მე რომ მე ვარ, და თუ არ მოგწონს მე რომ მე ვარ, მაშინ შენ შენთვისა და მე ჩემთვისა. არ მithkobs ამ ჯერა და არ მომწონს მე. თქვენი ჯერა და ძალიან მომწონს. ოღონდ ის მაინც მითხარი, სად მტოვებთან საით წავით. არც მე მიტოვები ხარ და არც იგატოვე. ოღონდ იცოდე, არ გამაბრაზო. რაგანა სხვა რაიმე პირობას აქვთ ხო? იცოდე მე, ვერაფერი გამაბრაზებს, მაგრამ შეიძლება უცბადაც გავბრაზდე. იფიქრო აქ არაფერიაო, მაგრამ შეიძლება უცებ დასაცმელიც კი შემოვიფლითო. იცოდე მე არავის ჭუაზე არ მივდივარ. გაიგე. გავიგე. მაშინ წავიდე. აღლების ყეფა რომ მოისმის, ეს კავთისია. იქ ერთი ოცხელი ცხოვრობს სწავლული მეცახელად. უცხოეთში სიბზნე ისწავლა და 905 იქიდან რომ დაბრუნდა, რაც კი რა მამული გააჩნდა, ყველაფერი სახალხოდ გამოაცხადა. ერთი ვაჟი ჰყავს და მზედა მთვარე იმაზე ამოსდის. მეუღლე მშობიარობას გადაჰყვა. სხვა ცოლი აღარ შეურთავს. კაცებმა ციციან ასეთი ერთგულება. ვიღაცა მოკვდებს. ალბათ ჩვენივე ჩქამი თუ მოგეჩვენა ვიღაცის ფეხის ხმადა. იცოდე, კაცი თუ დაშინა, ამაზე საშინელი არაფერია. გიორგი! მობრძანდი. დაბრძანეთ. მომიტევეთ, ცოტა ხანს დაგტოვებთ. ალბათ ბახშმის გადარიგისათვის.
არ ვიცი ვინ აბრძანდებით. არც მინდა ვიცოდე. შეღამებისა შემომეხმაურეთ. დაგაპურებთ და მოგასვენებთ. გზას თუ განაგრძობთ, თქვენი ნება ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. მე ჩემ და თავად არც დაგიმახსოვრებთ. ვერც გიცნობთ სადმე რო გადაგეყაროთ. ასეა. ჩვენ სხვადასხვა აზრესანი ყოფილვართ. მე პატივს ავცემ საწინააღმდეგო აზრსაც. მაგრამ ზოგი აზრი ვიტალო უგუნურებაა. მე რაღაც არ მესმის. მე უკვე უთხარი. რა უთხარი? გიორგი! ჩაები ხოლია. ლეკოა. რა დაწერდი? შემოღამდა და შემოვიდა. და ერთი ოსტავი სოფალში. ჩემი სოფალია. ეს ქვეყანა ჩემი სოფელია. არავის მოგიწებ. თუსა დავიღებ და დავიტენე. ყველა დაეტიოს თავის ქერჩი და მე დამატიონ ჩემს ქერჩში. 17 მოგივა. ჩემთან დამჩომის. ასა და იცე. ადა დამამყევი. გიგო! ვინ არის? ეგო გახლავა, თათაშელი. გიგოს ამბავი გესოდინება. როგორ? აკამდის? არ გამოსულა? ვინ გამოუშვა? უაჭვალათ უნდა გამოვიდეს. ეხლა სხვა არის, ჩამოსულია ისეთი კაცი. ეს ჩემი ძმა. ვიცნობ პეტრე ვარაზელსა. დაბრძანდით. მართალა თუ არის ბრძოლის რაიმე ნიშნები? არის. მაშინ გამოგიტყდებით. უკვე გზასვადექი. ჩვენი ორგანიზაცია ჟანდარმებმა გაანადგურეს. ჩემი ამხანაგები ყველა დახოცეს. მაგრამ თუ არის ბრძოლის რაიმე ნიშნები, მაშინ იცით რა? გასაგებია. ჩემი შეშინ უგექნებათ. ლეკო მიცის. კიდე ბევრ ვინმეს გააკვირვებს ლეკო თათაშელი. შენ ხომ მაინც იცი ლეკო თათაშელს რომ ეძახია? სხვა რაღა ვიცი. შენს კარგად დაიმახსოვრე. იცით, ეგ უკვე დავიმახსოვრე. აგაშენოს ღმერთმა. მეტიც არაფერი მინდა. მე ბევრი რამ იდუმალება ვიცი. ვიცი თუ როგორ ბრუნავს ჩარხი წუთი სოფლისა. მინდა აღმათავატრიალებ, მინდა უკუღმა უზავ პირსა.
Ну гейолеба. Марани არ გეგონოს. თუმცა მარანსაც ბევრჯერ დაუციხარ ძირსა. მე? შენცა, სვანიცა, ვინ შეშჭიდებია? სადაც სვანი, იქაც მე. ეგ არის. ეგ ვაჩერებს. თორემ წინა ავდეგობა ეხლა მეტის მეტად გაწენელებულია. აღარ ასჯობს. და სადაც არ ასჯობს, გაცლას ჯობსონა თქომია. მაგრამ ვის გავეცალოთ? რას გავეცალოთ? ვინც გაეცალა რა მოიგო? ეგ მაფიქრებს ამბენი ხანია და ამიტომაც შევყოლნებულ ვარ. მომყავით. ვინიღო? სადარი პეტრე ვარაზელი. ის ორნისა წავიდნენ. აქ არავინ არ იყო. იცოდე. ისინი თუ დავიჭირე, შენც არ გადავირჩენი. თუ შეიძლება გაიმეორე შენი სიმღერა. ბიჭა ჩემო თქვა, ღმერთმა ხელი მოგიმატო, ხოლო მე სადაც მეწყვიტი გავჩდებიო. თუ არ დაგჭირდები, თუ არ დამიცახებ, მე ჩემს გზას ვეწერიო. ასე თქვა ბიჭა ჩემო. გთხო, კიდევ ერთხელ გაიმეორე შენი სიმღერა. იმღერე, იმღერე, ამ ყოფაში სიმღერა გაგვაკლიათ. დაიწყე. აჰ, ლაზარე, ლაზარე, საზღრუბლები აღარე. აჰ, არ გვინდა ძისნამი. მერეთო მოგვეთ ზისტვალი. საოცარი თვალთმაქცობა. პორნოგრაფი. სიმღერა. და რუკას არაფრით არ მაწვენებ. იცით რა? ჩვენ ახლა ყველაფერზე მტკიცედ უნდა მოვილაპარაკოთ. ჰა? მოვილაპარაკოთ?
თქვენ რატომ გაგონიათ თითქოს რაღაც საიდუმლო დავალება მქონდეს? რატომ გონიათ ან საიდან მოიტანეთ? თქვათ მართლაც ასეა. ყველა შემთხვევა რომ გაუმხილოთ რატესია? რაღაც მოულოდნელ ყოფაში ამოვყავი თავ. საოცარი შიშის უნდობლობის გარემოში მოვეკეცი და მხოლოდ ერთი სურვილი დამუფლებია, როგორმე დავახციო თავი აკავრობას. ასევე მირჩია. ნება მომეცით ვახსენო ელიზბარ ხეთერელი. ახსენე. ასევე მირჩია და გზას დამისახა თუ როგორ დამეხსია თავი და მიკვირს რატომ ავხსნით ამ გზას. აი ეს უნდა გადავწყვიტოთ. თუ არადა. თუ არადა. იცით რა. და გაიდა არაფერი. არაფერი ვიცით. აცა შენა, აცა მენა. გამოვჭედილვათ ამ ნანგრევებში და რაც ხალს მიცეთ თავი არ ვიცი. ვიდრე აქედან არ გაგვიღწევია, არც არაფერს გიპასუხებ და არც არაფერს ჩაგაკითხები. იტრიელებთან მოვედით? უკეთეს ადგილას მოვედით. მოვბრძანდით. შენმა ქალბატონმა რომ იცოდეს ვინ მოვიყვანე? ბატონო ჩემო, როგორც ვხედავთ, კარგად ბრძანდებით ქალბატონო გურანდუ. კაჟივით კალი ხარ, დიდხანს იცოცხლებ, დევს ჩაესწრებით. ფუჭი იმედის სასოწარკვეთაზე უარესია. ახალგაზრდები სხვაგვარად ფიქრობენ, ჩემო კეთილო. აი, მათი წარმომადგენელი, შეხედეთ და ჯეროდეთ რომ ჯერ არაფერი დაკარგულა. ჯეროდეთ და გწამდეთ, რამე თუ სწამს ლეკო თათაშელსა და რაცა სწამს ლეკო თათაშელსა. ყურანდუხტი იმას არ იწამებს. არც გულქანი, არც მემძა, არც მემჯერა. მერე და რატომა? თუმცა ყოველთვის ასე მეურჩებოდით, მერე მეთან ხმებოდით.
მე ვიწყებ. მე გამოცანების თამადა არ გახლავარ. რასაც ახლა ვიტყვი, ის იქნება პირველი და თავი და თავი. აქედან მე მოგახსენებთ თუ ვისი სადღეგრძელოა. ბექარი, დიდი ბექარი. ვეცებდი და მისხი. სადღე გრძელოა დიდი ბექარისა და მისი ციხე სიმაგრის. აქ დგება ციხე ნანგრევებიდან, ჩამოიკვრება ძარები, რომელიც გაუწყებს აქ დგომასა ახალი ცხოვრების დასაწყის. აგერ ჩვენი სტუმარი ეს მოგრძალებული ღმაწვილი. ბატონო ლეკო. ნუ გეშინიან აქ, უცხო არავინ არის. აქ იტკმება და მეც ვამბობ თუ რა მოვალეობა დაგკისრებია. ბატონო ლეკო. დამაცადე. ვეღარ დაგაცდით. დამაცდი. ვერა. მაშინ შეთვი, შეთვის დამილოცნიეს ხარცი. მაგისად ვიტყვი. ტყუილია. რაღაც გაუგებრობაა. მე არაფერ შუაში ვარ. მე მხოლოდ სიმღერების შესაგრეფად ჩამოვედი. მაგრამ მირჩიელის ბარხეთერელმა გავცლოდი აქაურობასა. მეც მინდა გავეცალო. ვერ გავცრივარ და ჩემს გარშემო იქნება რაღაც ზღაპრული დაუჯერებელი ამბები. საცმისი ჩამოვარდი. ყაცი მეთქი. ის გაუგიამდენი. ლაბარაკი უსასმედოდ ლეკო ტატაშელის უფრაზე. ლეკო. მას გაჩუმდეს. გაჩუმდები. ოღონდ იცოდეთ რომ მხოლოდ სიმღერების შესაკრეფად ჩამოვედი. თვითონს დაგიჯერეთ. ეგრე იყოს. მე ვცვამ ბექას სადღე გრძელოს. აგრამ სტარი დაგეცალოთ როგორც მე ეს გამოვცალო.
მისხირი! საუზმე მზად არის, წამობრძანდი. მე უნდა წავით. ქალბატონი დედა ბრძანებს. ლეგოს უცოდა. ორ დღეღამეს მაინც გამოიძინებსო. ორ დღეღამესო? ქალბატონი დედა ბრძანებს, ლეკოსაგან ეს მოსალოდნელია. მაშ, მე რა ვიღონ? იძულებული იქნებით შეიცადოთ. შეგაწუხე. ქალბატონი დედა ბრძანებს, სტუმარი ღვთისაა. ჭადრაკს ხომ არინებებთ? არ ვთამაშო. თქვენის ნებართვით გარემოს დავათვალიერ. ხატავთ? არა, ისე. შეიძლება? ინებეთ. ციხე. ისევ ციხე. ისე ციხის ხატვა გისწავლიათ? ვერა. ვერა? ზვიადია ციხე. მე ზვიადი არ გამომდის. ზვიადი ადამიანია? ყველაფერი ზვიადია, რასაც ზვიადი ადამიანის ხელი ატყვია. ქვაშიც გადადის ადამიანის სული. თქვენ ნამდვილი მხატვარი ყოფილხართ. თქვენი დებიც... არა, არა, დები არა.
დიდი და გურანდუხტი კარგავს. ჰო, ბატონი ლეკო ბრძანებთ. ბატონი ლეკო უცნაურია. დიდი და გურანდუხტი ბრძანებს ასე. დიდი და გურანდუხტი ბრძანებს. და თქვენ ყველას გჯერათ მისი. ყველას აგჯერა. თქვენც გესაუბრათ, გჯერათ თუ არა მისი. რა მოგახსენოთ? ყველას იმჯეროთ. ახლა დავიბენ. თითქოს რაღაც ქსელში ვიხლართ. თითქოს ვეღარ დავახცევ თავს. თითქოს რაღაც მარწუხი მოიწევს. მოიწევს და საცამ წდება ყელში. ეს სისუსტია ვიცი. ამას არ უნდა ვამბობთ. რაიმე უნდა მოვიგონო, გმირული. თქვენ გმირი მოგხიბლავთ. გმირი ყველას ხიბლავს. მაგრამ მე გმირი არა ვარ. ვაგლახ რომ გარდასულად რო გმირობის. Дабрзандит. Эш шакро гахлавт, цискарешвили. Чвени моуравия. Калбатон дедас Элизбар Хетерелтан гаугзавния. Ткени амбави ацухэбда. Лекосас хон вераперс гаикебо. Муахсене. Элизбар маасе дамабара. ლეკომ ვერ გამიმართლაო. მანდაც კარგად მეგულებიც ოღონდ, როგორც დავთქვით, ისე უნდა ასრულდესო. ეხლა მე გადაგიყვანთ ტრიელებთან. კალბატონი დედა ბრძანებს. სასურველი სტუმარი ხართ. მაგრამ ვერას ჩავიდენთ ელიზბარის უნებურსაო. გმადლობთ. ჩემი მადლობა უსაზღვროა. უსაზღვროა ჩემი პატივისცემა თქვენთან. ყველასთან. განსაკუთრებით ალბატონი გურანდუხტისადმი. ჰეი, სადაა? რა ხდება აქ? უჩემოთ. ის რაც უნდა მომხდარიყო უშენო. ჩვენ უკვე გამოვემშვიდობეთ ერთმანეთს. აა, გვრეკა? ვინ აკადრებს ლეკო თათაშელსა? არავინ? ლეკო თათაშელი, ლეკო თათაშელია. ისიც აუტანიათ არჯევნელებსა. სტუმარი ღვთისა. აგაშენად ღმერთმა. ღვთისა ვარ და მომეკეცით? ღვთაებასა? ღვთაებას. ერთხელ შევწირავ ზვარაგს და მოგვეშვება ხოლმე. მამადლი? არა. შეიძლება. როგორ გენებოს? ხოლო ეს? მიდის. მიდის? მაშინ მეც მივდივარ. მივდივარ ნაწყენი და დღეიდან ჩემი ფეხი აღარ იქნება ამ ოჯახში. ღვთის გულისათვის მე ისეთი ნასიამოვნები ვარ. ნუ ჩამამწარეთ. აა
გადაგიბირე. საკმარისია თვალი მოვატყო, იმ წუთშივე გადაიბირე მე ყველა ჩემს მეგობარსა. მაგრამ ჩემო ახალგაზრდა გადაპირებულო მეგობარო, მე მოვალეობა მაწევს და... თავისუფალი ხარ მაგ მოვალეობისაგან. აგვიღა! შაქრო გახლავარ ცისკარიშვილი, გურანდუხტის მოურავი. ელიზბარ ხეთერელმა დამაბარა, ჩემი სტუმარი მალე გადაიყვანე იტრიელებთანო. რაო? სტუმარიო? სტუმარსაც მეცილებით? ელიზბარმა ერთი დღე არ გააჩერა თავის სახლში. მეათი შემოვატარე, ათასაც კიდევ შემოვატარე. კარგი ლეკო, კმარა. ფეხს ვერ გაადგამ ჩემს უნებურადა. ჯერ ჩემი მბრძანებელი არ გაჩანილა ამ ქვეყანაზე. ბატონო ლეკო, ერთად წავიდეთ. ჩვენც ჩვენთან იქნები. ჩვენთვის ზედმეტი არავინა. პირიქით უკეთესიცა არაც, მეტი ვიქნებით. განა არა? შეკარი! იოლად გახუმრები ხართ ლეკო ტატაშელსა! ვის? მე დავითი მქვია. კახაბერი. ბაკარი. როსტომი. დიმიტრი. გიორგი. ახლავე სამხარის იქნება. მე არაფერი მინდა. სტუმარმა სამი წყვილი უნდა თქვას. მეჩქარებაო, არამშიაო. აქეთ არ მოვდიოდით, თორემ მშვენიერი საშუალი მქონდა თქვენთვისაო. მოგზანეთ.
იცით? ყველგან ისე მიიღებენ. იმგვარად საუბრობენ. თითქოს ვინმეს განსაკუთრებული დავალებით მოვევლინებინ. თითქოს რაიმეს ვაწყობთ. მე არ მინდა რომ აკაც იგივე ფიქრონ ჩემზე. რადგან ელიზბარი გვატყობინებს. თბილისს გაამგზავრეთ ეს კაცი. ცხადია თბილისს უნდა გაგამგზავროთ. ცხადია სხვა არაფერი გულისხმება ამაში. პრომიზოდეთ რა სიმძიმე ჩამომხსენი. ვიცი. Vapore. თქვენ უმჯობესია შენ შეხვიდეთ. მოისვენოთ. საიდა? ეს ესავის მოვედი. არც სულის მოთქმაო. არც მოკითხვაო, არც წეგზელობაო. ფარცხები დაწანიო. სათაურის სტუმართ მას მიძლობა, ჰა? შენ გეწოდინება. ეგება მეც მოგეშველ. არა დაჯექი. რას მომეშველები? ამას ცოდნა უნდა. კარგი ფარცხი ნახევარი მოსავალია. ნახევარიც ამინდია. და გუთნის დედა რაღაცა ტრაბახობს, ვერ გამიგია. რა დღეცინება? ხო, მეც მეცინება. ცოტა ტრაბახი გამომივიდა. ზე ამე ფარცხება ამ ფერის ცვალებად დღეს. ნამდვილი მუშაკაცი არ უნდა მუშაობდეს დღეს.
უნდა დაილოცოს ფერისცვალება დღე. ეხლა შენ აღარავის ახსოვ ხარ. თუ ხელი სხვავი რომ დარჩათ, გაუნიავებელი ჯერ ის უნდა შეაბინაოთ, მერე სხვა საქმე გამოუტყვებად. შენც მერე მოგაკითხავენ. ეგება დღესვე არ გაგისტუმროთ, რას გაიგებ ამაცას. ჩვენს რას ვეძიებთ, თუ რა განუზრახავთ. აგერ, ახს რომ გავცდებით, სერი მოსჩანს. იმ სერს რომ გავირბენ, თითქოს ხელის გულზე ქონია ფერისცვალების ტაძარი. გალავანში ცხოველ დაეტევიან ამ დღეობა დღეს. სულ მაფენილი იქნებიან გალავნის გარეთაც. ჩვენ მივირბენთ, ისინი იქვე შეგვეგებებიან. მე არ მეზარება ფეხით სიარულ, შენც არ აგიჭირა.
გიხსნი დამაცადე ყრილობისას არა ძარცვისას არა ხანძრისას არა მე არ ვიცი მე სხვა ვიცი და სხვას მოგახსენებთ მე ლეკო გახლავარ თათაშელი მე ვარ მოთავე გამოსვლებისა აჯანყების მოთავე მე ვარ ოღონ თეგარის ვერ მოგასწარით ვერ დაგასწარით თქვენმა იმარჯვა ეგეც ხომ დღეს ხელთა ჩემი მეტი და მარჯვენა ხელი ოღონც მაგას ნუ აწამებთ ეგვერ გაუძლებს მაგის წილი მე მომარჯვეთ ესა ვარ აჰა ლეკო თათაშელი არა მაცთუნი ადამიანთა არა ძარცველი ეკლესიისა ეს მე მოვსულა ფერისცვალებასა ეს მე ველოდი მარიამობასა გერეთობასა თავგერეთობასა ბოლო გერეთობასა რუკაცა ჩემი ხომ თქვენს ხელთა ჩემი რუკათა გიდასტურებ მოწმეი ჩემი მე შევადგინე მარტოდ მარტო მე გამოვთვალე არავინ გარიო ჩემს მეტი აქ აჰა ახლა თქვენს ხელთა ვარ გადამიწყვიტეთ როგორც გერებოთ ოღონდ კოცონი არ არც სახჩობელა და არც დახვრეტა მომკვეთეთ თავი და ჩემომატარეთ მთლად საქართველო მედი რა გინდათ ეს არის ჩემი ბოლო სურვილი იგულეთ სული ტანჯული სული სული ჩემი მარად თქვენთანა რაში გამდირე? რა გამიხსნის? უარყავ რა თქვი? კონს მოიგე და უარყავ. ექიმი ელის ბარხეთერელი გამოდი. გამოხვიდე მე მალე დავბრუნდებ და მე გავნაბრუნდებ ერთგეც სამოა აგას თავიდან ამებეთ ესე საათ ჩამოვიდა მაინც უნდა წამოვიდეს იქ გავარკვევთ ყველაფერს Thank you.
ხარ შახრო ცისკარიშვილი? მე ვარ ჩვენთან ძმხვა. რა გინდა? ვინ ახარ? თავი დაანებეთ! თავი დაანებეთ! მოშიშები! დაძიეთ! ესენი რა თქმა უნდა დასაკურებლად აღარ მოსულა. მართალი ხარ. ჰაინს გვიკრიფეს მიზეზი. ვერ გადაურჩით. Просто Митриели Ромелия თქვენში. Дамоди. გამარჯობა. გადიმა ცანი კიცან რუკის ამბავს გაიგებდი რუკა ექსაბავი ეგეთი გულ გეგმები ვისაქნებოდა ღმაწრილური მონახაზი ცხადი ადვილად აგიხსნით და გარწმუნებთ ბოდის მოგიხდით გაუგებრობისათვის და შინ გაგვიშვით ასეთ მხილებას ვინ გაუშვებს ხელიდან? გამოიგონებდით, რომ არ გამოჩენილიო. ჩვენთვის ეს საბუთია. თქვენ უსაბუთოდაც სპორტ ყველას. ვინც თქვენი მონა და მორჩილი არ ხდება. ამაო ლაპარაკია. ამაო, ცალა თქვენს ხელთა. ერთი წლის წინ აჯანყებას სისხლში ჩაახშეთ, ჩვენ მოგვადექით ახლა. შვიდობიან ხალხსა. რასიზა, ასეა. ჩვენ რეჟიმს ვიცავთ. არა, თქვენს რეჟიმს უკვე აღარაფერი დაიცავს. იცით, მეფის იმპერია განწირულია, თქვენ მომავალი გაშინებთ და ამიტომაც განუკითხავად სპობთ და ანადგურებთ ყველაფერს. მაგრამ რატომ არ ფიქრობთ თუ ყველას იმსხვერპლებთ? ვიხაზე იბატონებთ. მარა! ამ საუბრისთვის არ მომიხმიხარ. მომისმინე. ქალაქს უნდა წაგიყვანო. ქსაში გვეტყვიან გაიგებთო. თუნდაც ეგრე იყოს. ოღონდ შენ ქსას არ გაუდგე, იქვე ჩაიმალე სადმე სოფელშივე. რისთვის წუხდები? რაც არ უნდა იყოს, ერთ მერხზე მსხდარ ვართ. სათვალავში რომ დაგაკლდები? შენ შენს ასაწიე. მადლობელი ვარ მაგ წყალობისათვის, მაგრამ რომ იცოდე, გაქცევა ადრეც მომიხერხდებოდა და რომ სქონდა საშუალებაც, მაგრამ გასაქცევი არ საით არ მქონია, არ მქონია და არც მექნება. ერთი სათხოვარი მაქვს. ის ყმაწვილი მუსიკოსი გაუშვი ჩემს მაგივრად. ის არაფერ შუაში არ არის.
ის მუსიკოსი შემოიყვანეთ. ჩემი ბრალი არ არის. ვიცი. ვერაფერი გავაწვი. როცა მივხვდი, ვეღარაფერი. რა მოხდა? ლეკო თავი ჩამოიხრჩო. მე წევლი დღეს ეს მოგზაურობა რომ ავიღირ. ჩერე ჩამოდი ურმიდან. ჩამოდი მეჩქიში. მე რაღაცა კაცო. გაუდე ქიამარ შუაში. დავედით.